გაუმარჯოება, მე ვარ მარიამი, გილოცავთ ახალ წელს. მე მიყვარს სკოლაში სიარული, დავალებების დაწერა, კითხვა, გამომდის კარგად წერა და ძალიან მიყვარს ჭამა. ახალი წლის დღესასწაული ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ჩემ მეგობრებთან ვატარებ დროს, ოჯახის წევრებთან, ჩემ დასთან ერთად. ბევრ დროს ვატარებ და მხიარულად. თოვლი მოდის, რავი, თუ მოვიდა, გვერთობით ხოლმე ბევრს ჭამ ტკბილეულებს. დედაჩემიც გული აქვს დაწყნარებული, რომ მხიარულად ვართ, არაფერი არ გვხტკივა და ნაჭამები ვართ. მე და ჩემ დას გვიყვარს ოთახში გირლიანდების ბალკონზე გატანა, ჩართვა და ნაციმციმებული სახლი გვიყვარს. დედაჩემს დაეხმარნენ, რომ სახლი გაერემონტებინა და სუფთად ყოფილიყავით ჩვენ. აქ მომწონდა ყოფნა, იმიტომ რომ ბავშვები იყვნენ, თამაშობდით, გააქტიურებებსაც ვაკეთებდით. ყველაფერს ვაკეთებდით, ისაც ვავარჯიშებდით ყოველთვის და ეს იყო ცენტრის დამსახურება, რომ დღეს მე აქ ვარ და ვსწავლობ და დავდივარ იმ სკოლაში, რომელშიც მე მინდა. მინდა ყველა იმ ადამიანს გადავუხადო მადლობა, ვინც გვერდში მედგა და ვინც ბავშვებს ახარებდა და ასევე მეც და ყველას გვერდში ედგა გაჭირვებულებს. ჩემი ოცნება ახალი წლის სრულებში, რომ მე ვოცნებობ, რომ მქონდეს ფუმფულა სათამაშო. მე ვუსურვებ ყველა ბავშვს, რომ მოხვდეს თავისი ოცნება.